ეს არის ჩვენი სადგომი ზემო ფონიჭალაში. აქედან მოხდება მანქანების გაყვანა ფოთის ნაცვლად, აქ ჩამოვა. აქ ხა თქვენ ხედავთ მანქანებს, ზოგი ჩამოსულია ფოთიდან და ელოდება მის პატრონს, რომ წაიყვანოს ადგილიდან და ზოგი ავტომობილი ადგილზე იყიდება. ვისაც ყიდვა უნდა ავტომობილების, იმ ხალხსაც შეუძლია მოვიდეს და დაათვალიეროს და ასევე ვისაც გაყიდვა გინდათ ავტომობილების, შეგიძლიათ უფასოდ განათავსოთ თქვენი ავტომობილები. ავტოდილერებისთვის ეს ადგილი, რა თქმა უნდა, იქნება უფასო. მოხდება დასურათება, მოხდება ვიდეორგოლის გაკეთება და ინტერნეტში განთავსება. დაგეხმარებით მაქსიმალურად, რომ გაიყიდოს თქვენი ავტომობილი სწრაფად და შეგეძლოთ კიდევ სხვა ავტომობილების ყიდვა. კამერები უკვე დაყენებული არის, დაახლოებით 15 კამერაა, რომელიც უყურებს ჩვენს პერიმეტრს და რაც თავარია, ჩანაწერები ინახება, ასე რომ დაცულობა მაქსიმალურ დონეზე გვაქვს. ავტომატით ლოჯისტიკი დავით ბარამიძე.